ჩვენი მასპინძელი, მე ვარ ნათია. ეს ჩვენთან სტუმრად იმყოფებიან კინორეჟისორი ბატონი ელდაშენძილაია. მან თავის სადებიუტო ფილმი „თეთრი ქარავანი“ გამოგენა სამანიშვილის დედინაცვალი. ჩვენ ნახავთ შერეკილები ჯერ. ჩვენ ჟურიალებს იმისვარებს კომიტეტმა საკავშირო კომიტეტმა მიიღო როგორც ზაპარი. თუ შემიძლია ჩვენ მოვკეთეთ მე გარიცხვის შესახებ და არა. აი დიდი სამომავლო მიდო და ისო. მე ვიყავ 8 წელს. ასე გამთავრდა ჩემი ძოვა ჰიტლერთან. სამდაშებისტობილია 60 წელს გადაცილებული იყო პირველი როლი თამაშა. აქ არის ბურიაში თუ დახვალ შეიძლება ნახოთ ეს. ამას საინტერესო დღე იყო დღეს. ეს შეხვედრა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჯერესეთი ძალიან მაინტერესებდა აი დღევანდელი ახალგაზრდა იუნკერები როგორ აღიქვამდნენ ფილმს. დავინახე რომ კარგად აღიქვეს ფილმი. ეს ძალიან კარგი არის. შეწუხებული ვარ რომ თვითონ ასლი იყო ცუდი. არ იყო კარგი ფერები, არ იყო. Ну, შემდგომში ალბათ ჩვენ მოსკოვთან ვიმუშავებ და გავაკეთებთ კარგ ასლებს საერთოდ ქართული ფილმებისა და მომავალში როცა იქნება აუცილებლად იქნება ასეთი შეხვედრები, უკვე იქნება ნაჩვენები კარგ მდგომარეობაში ფილმები. დღეს აკადემიაში გვესტუმრა ედარ შენგელაია, წარმოდგინა თავისი ფილმი შერეკილები. მიხედავთ იმის, რომ ეს ფილმი უამრავჯერ გვაქვს ნახა ყოველ ჩვენთანგანს, მისი ნახვა კვლავაც საინტერესო იყო და სასიამოვნო. პირადად ელდალ შენგელაია გვესაუბრა თავის გამოცდილებაზე, თვითონ უშუალოდ ფილმის გადაღების პერიოდში კურიოზებსა და სხვადასხვა შემთხვევებს.